ერთ-ერთი სკოლის მოსწავლემ საწამლა ვიდალია. Შემთხვევა გორის მუნიციპალიტეტში მოხდა. Ადგილობრივები ყვებიან, რომ მიზეზი სასწავლო დაწესებულების დირექტორთან შელაპარაკება გახდა, თუმცა სხვა დეტალებზე არ საუბრობენ. Მოზარდი გადარჩა მოხდართან დაკავშირებით, ბევრს არ საუბრობს არასრულწლოვანის დედა, თუმცა ადასტურებს იმას, რომ მისმა შვილმა თავის მოწამვლა სკოლაში დირექტორთან შელაპარაკების გამო გადაწყვიტა. Დეტალები შოთიკო სადაღაშვილმა და თორნიკე გელიტაშვილმა გაარკვიეს. Бошма дацера имасе да сварапа. Ра дацера. Сицоцхли агар мидо. Рад. Аманатурис мешобит мтелмас ყველამ гаიგო, რომ გონი შხამიდალია. ეს შემზარავი ისტორია გორის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში მოხდა. ყველა მიცის, რომ მე-11 კლასის მოსწავლემ სუიციდი მას შემდგომ სცადა, რაც სკოლის დირექტორთან სიტყვიერის შელაპარაკება მოუვიდა. სოფელში დეტალებზე საუბარი არ სურთ, რადგან ამბობენ, რომ ეს მათი საქმე არ არის. გორის მუნიციპალიტეტში მოსახლეობა ამტკიცებს, იმისთვის, რომ ფაქტი არ გახმაურებულიყო, ოჯახი შეაშინეს და გააჩუმეს. არ ვიცი რა ბოლოსარი იყო და ესენი სხვა კლასელები იყვნენ და არ შეუშავ დირექტორმა. ხო, რა ვიცი, თომ რაღაცა უთხრაო და იმის მერე აიღო ტელეფონიო და იმის მერე ძალიაო და რა ვიცი, რა მოხდა და როგორ მოხდა, ეგ არავინ არ ვიცი. არ იძახიან არაფერსა და რა ვიცი. სკოლის დირექტორმა უთხრაო? რა ვიცი, ხო, ეგ იძახიან, რომ თუ სკოლის დირექტორმა უთხრაო და რა ვიცი. არ ვიცი. შობლები ეგრე იძახიან და რა ვიცი, მეტი არაფერი, რა ვიცი. აი ესეთი არ ჩუმას მიშკმალი და რა როგორ არ დარანეთა არ მიშკმალა. რა არ ვიცი. ალბათ თვითონ აქ პრობლემს აწყობთ არც დირექტორს რა ვიცი. ჩაიფარცხა რო იყვიან რა ეს რა ხდება ნამდვილად. ისე როგორ ფიქრობთ, უნდა დადგეს დირექტორის პასუხის მიგებლობა ისე? უნდა დადგეს, თუ მართლა რამე უთხრა, უნდა დადგეს, იმიტომ რომ ბავშვი ძალიან თავმოყარე ბავშვი არის და ვერ აიტანებს. რა მოხდა რეალურად და რატომ სადა სუიციდი 17 წლის მოზარდმა? ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არ სურთ არასრულწლოვანის ოჯახის წევრებს, რომლებიც ირიბად მიანიშნებენ, რომ ბავშვს სხვასანებულო უბრალოდ არ ჰქონდა. ტები მონიტორინგის ინფორმაციით ყველაფერი ასე დაიწყო. კორონავირუსის პრევენციის მიზნით შემუშავებული რეკომენდაციების გამო სკოლის დირექტორმა მოსწავლეებს ბოლოზარის აღნიშნვის ცერემონიალზე დასწრების უფლება არ მისცა, რასაც ჩვენი ინფორმაციით მოსწავლეებსა და დირექტორს შორის სიტყვერი დაპირისპირება მოხდა. არ ვიცი არაფერი, რა ვიცი, ბავშვმა დაწერა ისე და რა დაწერა? სიცოცხლე აღარ მიდო. აი სკოლა, სკოლის დირექტორთან მოვიდა კამათი, იმიტომ რომ არ შეუშვეს როგორც სკოლაში, ხო? ეგ იყო რა მომენტის ეს იმიტომ რომ აღნიშნულ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფს სკოლის დირექტორი. ის ამბობს, რომ ბავშვებთან არანაირი კონფლიქტი არ ჰქონია. სხვა დამატებით დეტალებზე კი კომენტარის გაკეთება არ სურს. რაც შეეხება გორის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო რესურს ცენტრს, ისინი ტები მონიტორინგის შეკითხვებს დუმილით პასუხობენ. კი, ახოხთან მე პირადად ახალი მქონია. არც ერთ თანამშრომელს არ გამოუხატავს კონფლიქტთან დაკავშირებით არაფერი. პირიქით, რომელიც მოფასეთი თვითმმართველობის თავმჯდომარე იყო, სამეურვეო საბჭოს წევრი იყო, ყოველთვის დამოკიდებულება ჰქონდა ძალიან დიდი. ჩვენ ბრალოდ რეკომენდაციების დასაჭერად ჩატარდა ბოლოსარი, თანამშრომელთან დაკავშირებით შეგვიძლიათ შეგვიძლია განცხადება. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით სოფლის პოლიციამ არათუ გამოძიება დაიწყო, არამედ მომხდართან დაკავშირებით საერთოდ არაფერი იცის. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე პასუხი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს არ ჰქონდათ, განყოფილებაში პრეს-ცენტრთან გადაგვა მისამართეს, თუმცა პასუხი ამ დრომდე არც მათგან მიგვიღია. ამასთან დაკავშირებით გამოდება, რომელი მუხლი დაიწყა კონფლიქტს. გამოდება, რომელი მუხლი დაიწყა თარიცით? არ ვიცი, ეს არ არის. გამოდება, არ დაწყებული ამაზე? არ ვიცი, მე არ ავარ. კარგი, პასუხი არ გაქვთ ამ რომელი მუხლი დაიწყა გამოძიება, ხო? არ ვიცი, რომელი მუხლი დაიწყა გამოძიება.
ამ ეტაპზე არასრულწლოვანი ბიოლოგიურ ოჯახში იმყოფება და მოზარდთან სახელმწიფო ზრუნვის სპეციალური მუშაკები მუშაობენ. ჩვენი ინფორმაციით ამ ეტაპზე დაწყებულია შეფასებისა და საჭიროებების გამოკვეთის პროცესი.